საღამო მშვიდობის, გალოტონებო და ბატონებო, დღეს ხუთშაბათია, 22 საათი. ამ დროს ჩვენ ხვდებით სტუდიაში დიალოგში დავით ბაიჯაძესთან. ჩვენი სტუმარია იაგო კაჭკაჭიშვილი, გადაცემის პირველი ნახევრის. ჩვენ ლაპარაკობთ კვლევაზე, რომელიც ძალიან მოკლედ წარმოგიდგინეთ ანონსში. მოგესალმებით, ბატონო იაგო, მადლობთ რომ მომწანდით. მოგესალმებით, ბატონო დავით. მე დავთვალე მართლაც უცეს ანონსშიც თქვა და ეხაც გავემეორებ. კვლევა ეხება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებისადმი, მოქალაქეთა დამოკიდებულებას და მათი პოლიტიკური განწყობების გამოვლენას. და ამ დროს ორმე სამეთში შეკითხვებისა, ცოტა მეთშიც ფიგურებს ბატონი ივანიშვილის სახელი. სხვა პოლიტიკური აქტორებისაც ხარდია, მარტო ის იქ არ ჩანს, მაგრამ ყველაზე ხშირად მაინც ეს სახელი ჩანს. ეს იყო მისი ინტერესი როგორც დამფინანსებლის? ბატონ დავით, უნდა გითხრათ, რომ ეს არასტორი ინფორმაცია, კვლევა არის გაცილებით მასშტაბური, კითხვა არ მოიცადა გაცილებით ბევრ შეკითხვას, ვიდრე ეს თქვენ CD-ზე ჩაწერილი გადმოგეცათ. ასე რომ კვლევა ფარავდა გაცილებით ბევრ თემას, ვიდრე თქვენ ამ კვლევის შესახებ გაქვთ წარმოდგენა. შემიძლია დავასახელო ეს თემები თუ გნებავთ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ კვლევა იყო გაცილებით ფართო, უბრალოდ პრეზენტაცია დაეთმო პოლიტიკური თვალსაზრისით, ყველაზე უფრო მგრძნობიარე და ინტერესის თვალსაზრისით ყველაზე უფრო გამოკვეთილ თემებს. ა მაშინ უკაცრად მაგ გამოდის, რომ ცოტარი ინფორმაციის წყაროს თქვენ ხართ. იმიტომ რომ მე თქვენგან ამაქვს. არა, ჩვენ არ გვითხავთ, რომ ეს მე შესავალში ხვალ შორის კვლევის პრეზენტაციის შესავალში თქვი, რომ კვლევა არ გაცილებთ მასშტაბური, ოღონდ პრეზენტაციაზე წარმოვადგენ მხოლოდ იმ შედეგებს, რომელიც საზოგადოებისთვის განსაკუთრებული ინტერესის საგანს შეადგენს. მე ეს ხაზგასმით გვი პრეზენტაციაზე ბატონო. ხო, უბრალოდ აი ეს დეტალი რაც ახლა ახსენეთ, რომ იქ იყო კიდე ბევრი სხვა შეკითხვაც. ეს ავტომატურად ეს დასკვნა არ გამეკეთებია. და მასშტაბური კვლევა, რომ გულისხმობს შეკითხვათა მეტრაოდენობას, ამ შეიძლება არასოციოლოგი მოქალაქეები ავტომატურად ვერ მიხვდეთ. ამიტომ ეს ყოველს ნაკლები ცოდვა. მოკლედ კვლევა იყო გაცილებით მასშტაბური, ფარავდა სხვა თემებს და მართლა პასუხობდა იმ ამოცანას, რომ გაგვერკვია საქართველოს მიმდინარე პროცესების შესახებ საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება. მაშინ გამოდის, რომ რამდენიმე კითხვაც მომზადებული მაქვს თქვენთვის დასასმელად, შეიძლება აი ამ ტიპის პასუხისთვის იყოს განწირული, რომ თქვენ ეს გააკეთეთ, მაგრამ კვლევაში არ ასახეთ. მაგალითად, როდესაც პრეზენტაციასაც დავესწარი თქვენთან და შემდეგ ვუყურებდი თითოეულ სლაიდს გამოწვლილით, იქ არ არის გამოკითხული მოქალაქეები დაყოფილი, მოკლედ დემოგრაფია არ არის კვლევის რა. რა ასაკისანი არიან გამოკე? ვიცით რომ ესენი არიან 18 წელზევით მოქალაქეები. მაგრამ რომელ ასაკს რა პრიორიტეტები აქვს? ეს უცნობი რჩება. ქალებს რა პასუხები აქვს და მამაკაცებს რა პასუხები აქვს? ესეც უცნობია. ბატონ დავით, ჩვენ შეზღუდული ვიყავით პრეზენტაციის ფორმატით, დამერწმუნეთ, რომ სოციალურ დემოგრაფიული ბლოკი გითხარს ახლდა საკმაოდ სოლიდური და ჩვენ გვაქვს მონაცემები სხვადასხვა სოციალურ დემოგრაფიული მახასიათებლის ჭრილში იქნება ეს სქესი, იქნება ეს ასაკი, ასაკობრივი ჯგუფი, იქნება ეს განათლების მიღწეული დონე ან განათლების ცენზი და ასე შემდეგ. როცა დაამუშავებთ, გამოქვეყნებთ ამასაც? ცხადია, ცხადია. დიახ. დაამუშავებულია უკვე, უბრალოდ საპრეზენტაციო ამდენის გამოტანა მიზანშეწონილი არის. კვლევის შესავალში წერია და თქვენც ბრძანეთ, რომ 3000-მდე რესპონდენტი გამოეკითხა მთელი საქართველოს მასშტაბით. რით დაასაბუთებთ, რომ ეს ცოტა არაა საქართველოსთვის? მით უმეტეს, რომ აი მაგალითად ამ 3000-დან თბილისში რამდენი გამოკითხეთ? ამის დასაბუთებას, 3000 რესპონდენტის მიზანშეწონილობის დასაბუთებას იძლევა სტატისტიკური ოპერაციები, ასე ვთქვათ, სტატისტიკური ფორმულა, რომლის მთავარი აზრი, მთავარი მნიშვნელობა არის ის, რომ შერჩევის ცდომილება, ანუ კვლევის შედეგი, კვლევის საფუძველზე მიღებული შედეგების ცდომილება იყოს საიმედო. კვლევის შედეგების საიმედოობა უზრუნველყოფილია ხოლმე იმ შემთხვევაში, როცა შერჩევით ერთობლიობა არის, ვთქვათ 1000 ან 1100 რესპონდენტი, მაგრამ რამდენადაც ჩვენი განზრახვა მდგომარეობდა იმაში, რომ კვლევის შედეგები წარმოგვედგინა ასევე რეგიონულ ჭრილში, არა საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ არამედ საქართველოსში შემავალი რეგიონების ჭრილში და კვლევის ანოტაციაში წერია, რომ თბილისის ჩათვლით 11 რეგიონში ჩატარდა კვლევა, ამან გამოიწვია შერჩევით ერთობლიობის მოცულობის გაზრდა. თბილისში გამოკითხული იყო 800 რესპონდენტი. და თბილისში 800, რეგიონებში 1200.
თუმცა თქვენ ბრძანეთ რომ რეგიონებში ცდომილება უფრო მაღალი დაუშვათ. რეგიონებში უფრო მაღალია. მთელი საქართველოსთვის შერჩევის ცდომილება შეადგენს 1.8%-ს, შედეგების 95%-იანი საიმედოობისთვის, ხოლო რეგიონების მასშტაბით ბუნებრივია ცდომილების მნიშვნელობა იმატებს, არის 6-დან 7%-ამდე. თუმცა რეგიონებში შერჩევითი ერთობლიობები შერჩეული იქნა სწორედ იმ პრინციპის დაცვით, რომ შესაძლებელი ყოფილიყო მონაცემების განზოგადება აღნიშნული ცდომილების ფარგლებში, რაც დასაშვებია. მაშინ ერთი კითხვაც გამოკითხვის მეთოდოლოგიასთან. მეთოდოლოგიასთან. პრეზენტაციასთან. დიახ. მე მას მექანიკურად მივყევი კითხვებს იმ თანამდებობით, როგორც ის აქ იყო დასმული და ასევე იყო კითხვაში დასმული? არა, აქ პრეზენტაციისთვის შეკითხვები გადალაგდა. თემების მიხედვით შედეგებმა გამოიწვია შეკითხვების გადალაგება იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა შედეგი სხვა შედეგს ავსებს, სხვა შედეგს განმარტავს, ან სხვა შედეგის ინტერპრეტაციას იძლევა, ასე რომ პრეზენტაციისას წარმოდგენილი შედეგები არ ემთხვევა კითხვების თანამიმდევრობას კითხვაში. კეთილი. არაერთ კითხვაში ფიგურირებს შესიტყვება ბიძინა ივანიშვილის პარტია. შეგიძლიათ ამ პარტიის წევრები საზოგადოებას შეახსენოთ? ბიძინა ივანიშვილის პარტიაში იგულისხმება ის გუნდი, ვისთან ერთადაც ბიძინა ივანიშვილი აპირებს პოლიტიკაში მოსვლას. პარტიის წევრებს აბა იმას ვკითხოთ. რესპუბლიკელებს და თავისუფალ დემოკრატებს. ხო, არა, რესპუბლიკელებს არა, თუ შეიძლება დავაზუსტებ, ბატონო დავით, რესპუბლიკელები და თავისუფალ დემოკრატები გამოკითხვაში გამოტანილი ცალკე პარტიების სახით, ანუ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ პარტიაში ისინი არ მოიაზრებიან. ვინ მოიაზრება კონკრეტულად ეს კითხეთ ბატონ ბიძინას, მე ნუ მეკითხებით. ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში შეფასდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ძალა. პარტია შეგვეძლო ძალათი ჩადენაცვლება. არამედ მეკითხებით, იმიტომ პარტია არ არსებობს რა. ის რეგისტრირებული არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც ფიგურირებს გამოკითხვაში. ახლა მე ვთქვილობ მოძებნო უფრო კორექტული სიტყვა, ვიდრე არის შესიტყვება, ვიდრე არის ერთი კაცის პარტიად შესაღება, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც ასეთი მოხდა. თქვენ ერთი კაცის სახელი შეთავაზეთ თქვენს რესპონდენტებს როგორც სახელ პარტიისა. იმ დროს როცა გამოკითხვაში არც ერთ ჩარტი ქვია, ხო? არ ფიგურირებს შალვარდნა თანაშვილის პარტია, დავით გამყარძის პარტია, მიხეილ სააკაშვილის პარტია. ასე არ წერია, წერია თავისი სახელი. არა, იმიტომ რომ იმ დროს როდესაც გამოკითხვა, არა, იმ დროს როდესაც ეს გამოკითხვა ტარდებოდა ქართული ოცნების როგორც პარტიის შესაძლო სახელწოდების შესახებ, საზოგადოება ნაკლებად იყო ინფორმირებული. ეს სახელწოდება მე არც ვიცი დარჩება თუ არა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ პარტიას 11 დეკემბერს. ამის თაობაზე რაიმე ოფიციალური განცხადება არ გაკეთებულა. თუ თქვენ, ვთქვათ, მეორე კვლევას ნახავთ ბატონ დავით, ეგრეთ წოდებულ IRI-ის კვლევას, იქ ასწერია ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ძალა. მე არ მგონია ძალიან დიდი დისტანცია იყოს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ძალასა და პოლიტიკურ პარტიას შორის. აქ უბრალოდ ერთმანეთთან განასხვავებს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკოსი. შეიძლება დაინახო და გაიაზრო ეს როგორც ძალა ამ ერთი კაცისა, ხო? არა, არა, ეს ასე არ არის ჩადებული. შეიძლება ესე გაიგო და უფრო გაიგო. ეს ასე არ არის ჩადებული, მე წმუნეთ თუნდაც იმ კვლევაში, ალტერნატიულ კვლევაში ეს ამ განზრახვით არ არის ჩადებული. ის არ არის ჩადებული როგორც ბიძინა ივანიშვილის როგორც კონკრეტული პოლიტიკოსის ძალის რეიტინგი, იქ ის არის ჩადებული როგორც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პარტია, როგორც პოლიტიკური გუნდი. და ვერც მაყურებელს მე ხა ვერ შევკადრებ იმის დაზუსტებას, რა განსხვავება არის ძალასა და პარტიას შორის. ერთი ის ვიცი, რომ პარტიას აქვს სტრუქტურები, ორგანიზაციები, რაც ივანიშვილს არ აქვს. ფასაკურველია ბატონო, სწორედ ამან გამოიწვია, სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ ამ შემთხვევაში ამ არა რესპონდენტთან ჩვენ ვართ მართლები, იმიტომ რომ პარტიას პარტია არ დაფუძნებულა, პარტიას არ აქვს თავის სახელი, ამიტომ ჩვენ გამოვიყენეთ სწორედ აი ეს ხელოვნური სახელი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ხელოვნური იალი. არარსებული რამ, ასე გამოდის. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური. თქვენ შეუდარეთ არსებულებს, ასე გამოვიდა. ბატონო დავით, ეს არის ძალიან დეტალი. მე მგონი, გაცლებთ პრომიშნულოვან თემებია. კი, შევეხებით მნიშვნელოვან თემებსაც, მაგრამ ეს ძალიან იყოს უმნიშვნელო. მე მგონი დეტალია, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ ველზე რესპონდენტი პოლიტიკურ ძალას და პოლიტიკურ პარტიას შორის განსხვავებას ამ შემთხვევაში ხედავთ. ივანიშვილის შემთხვევაში ალბათ კი. და როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ კი ეს პრეტენზია თანაბრად წაეყენება სხვა კვლევასაც?
თუკი როცა ან თუკი შეიქმნება ბიძნაევანიშვილის პოლიტიკური პარტია და ადამიანებს წარმოდგენა შეექმნება ამ პარტიის წევრებზე, ეს არანაირ გავლენას არ მოახდენს, ვთქვათ, მისავ. მე გეთანხმები ბატონ დავით იმაში, რომ დღეს დისტანცია ბიძნაევანიშვილის ეგრეთ წოდებულ დავარქოთ კი ბატონო პოლიტიკურ პარტიასა და ბიძნაევანიშვილს როგორც პოლიტიკოს შორის არის მინიმალური. ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით და სწორედ აქედან გამომდინარე მიკვირს სხვა კვლევის ის შედეგი, რომელიც ბიძნაევანიშვილის პოლიტიკურ ძალას აძლევს 18% და ბიძნაევანიშვილს როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს, პოტენციურ საპრეზიდენტო კანდიდატს აძლევს 27%. თქვენ შეგიძლიათ ამიხსნათ ამ განსხვავების არსი. თქვენი არა, მე ის რიტორიკულად დავსვი ეს კითხვა. მე თქვენ გეთანხმებით იმაში, რომ პარტიასა და პიროვნებას შორის ამ შემთხვევაში დისტანცია არის მინიმალური და აღმოჩნდა მე არ მეთქვამს ეს. პარტია საერთოდ არ არის, როგორ შეიძლება დისტანცია. ასაგებია, ანუ პარტია არის პრინციპში იარლიყი, თავარია წამყვანი ამ პარტიის, ხო? ამ შემთხვევაში თავარია ბიძნაევანიშვილი. ჩვენ ზომავთ, როდესაც პარტიაზე საუბრობთ, ბიძნაევანიშვილის როგორც კონკრეტული პოლიტიკოსის რეიტინგს. ამის თქმა გინდათ, ხო? მაშინ როგორ მოხდა ისე, რომ ბიძნაევანიშვილის პოლიტიკურმა ძალამ მიიღო 18% და ბიძნაევანიშვილმა როგორც პოლიტიკოსმა მიიღო 27%. ეს ძალიან საინტერესო საკომენტარო. მე გეთანხმებით, რომ ამ ორ ცნება შორის დისტანცია არ არის. ეს სრულად ცხადია, აქ მე მგონი არც არაფერია დასამტკიცებელი. მე გეთანხმებით, ამას თქვენ ამბობთ. მე არ ამბობ ამას. მე ვხედავ ერთ ცნებას და მეორე ცნებას მიღმა შინ არ საერთოდ ვერ ხედავ. პარტია სხვანაირად მესმის როგორც ჩანს. ასაგებია, მე სხვანაირად მესმის. კარგი, დავეხსნათ ამ საკითხს, გადავიდეთ სხვაზე. მე მგონი, ყოველ შემთხვევაში თქვენი პოზიცია ჩვენი მაყურებლისთვის ნათელი უნდა იყოს ამ შემთხვევაში. არა, ეგეთი კითხვა, როგორია თქვენი პოზიცია ხელისუფლების შეცვლის გზებთან დაკავშირებით და არის ხუთი შესაძლო პასუხი მიჭის პასუხის გაცემის ჩათვლით. მე წავიკითხავ ამ პასუხებს. მისაღებია არსებული ხელისუფლების შეცვლა მხოლოდ არჩევნების გზით და აქ არის თითქმის 76% ადამიანთა პასუხი. მისაღები არსებული ხელისუფლების შეცვლა რევოლუციის გზით არჩევნებამდე, მისაღები არსებული ხელისუფლების შეცვლა რევოლუციის გზით თუ ხელისუფლება არჩევნები გააყალბა 3.6% და ამ ეტაპზე არსებული ხელისუფლების შეცვლა ნებისმიერი გზით მიუღებლად მიმაჩნია 12.2% ამბობს ამას. პროცენტებზე არ მაქვს კითხვა, კითხვა მაქვს იმაზე თუ თქვენ შეთავაზეთ შესაძლო პასუხები, ვისაც ეკითხებოდით, თუ ეს არის რესპონდენტებიდან წარმოსული იდეები. ჩვენ. აქ არის კიდევ სხვა შეკითხვებიც, რომელთა მიმართაც გამიჩნდა აი ამ ტიპის კითხვა. ესენი იყო დახურული კითხვები, როდესაც ვლაპარაკობთ მაგალითად საპრეზიდენტო კანდიდატებზე 2013 წლისთვის. შეკითხვებს თავაზობთ კანდიდატთა ნუსხას თუ შეკითხვების უმრავლესობა არის დახურული? თუმცა კითხვაში გამოიყენებოდა ეგრეთ წოდებული ნახევრად დახურული შეკითხვები, როდესაც შეთავაზებულია ჩამონათვალი შესაძლო პასუხების მოცემულ შეკითხვაზე, თუმცა დატოვებულია თავისუფალი ადგილი თავისუფალი პასუხისთვის. აი მაგალითად კითხვა საქართველოს მთავრობის პრემიერ-მინისტრზე 2013 წლიდან, კითხვა საქართველოს პრეზიდენტზე 2013 წლიდან, მაშინ ეს ნახევრად დახურული შეკითხვები, ანუ იყო შეთავაზება კანდიდატების შესაძლო კანდიდატების, თუმცა იყო დატოვებული თავისუფალი. ივანიშვილი შეთავაზებული იყო ყველა შემთხვევაში? ცხადია, ისევე როგორც კანდიდატების უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც ჩამონათვალში მოხდა. ხო. თუმცა აქ შეიძლება დავუშვათ ერთი რამ, რომ თუ კი შენ რესპონდენტს ადამიანს, ვისაც გამოკითხვას უტარებ, იმ თავითვეს თავაზობ რომელიღაც კანდიდატს, მაგრამ უტოვებ შანსს, რომ მან თავისი წამოაყენოს, ის შეთავაზებული არის უპირატეს მდგომარეობაში, ხო? ის როი კარ ყოფილიყო, მე ივანიშვილზე არ ვლაპარაკობ მარტო. და ცხადია არ გავკადნიერდები ისე, რომ გითხრათ, რომ ესე კი არა, ისე უნდა ჩაგეტარებინათ. არა, ამას არ ვამბობ ნამდვილად. მაგრამ თუ კი შეთავაზებულია, ვთქვათ ივანიშვილი და არა შეთავაზებული პავლიაშვილი, მას შეიძლება ეს არც გაახსენდეს, მაგრამ თუ კი არც ერთი არ არის შეთავაზებული, ხო? შანსები შეიძლება იყოს განსხვავებული. შეთავაზებულ პიროვნებას აქვს მეტი შანსი იქნეს დასახელებული ვიდრე შეუთავაზებას. ბატონ დავით, ეხლა ჩვენ კითხვის კითხვარი შედგენის და კითხვის შედგენის ტექნოლოგიებამდე მივდივართ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი საუბარი უფრო რაღაცა სემინარზე მსგავსება ემპირიული სოციოლოგიური კვლევის საკითხებზე. კი ბატონო, მე მზად ვარ ამ საუბარში წამოყოთ. თქვენ კრიტიკას, ეს ხომ მნიშვნელოვანია მიღებული პასუხების თვალსაზრისით. თქვენ შეიძლება თქვენი კრიტიკა სხვა რიცხვები მეორე შემთხვევაში თქვენი ეჭვი ამ შემთხვევაში და თქვენი კრიტიკა იქნებოდა სავსებით მისაღები და დასაბუთებული თუ შეთავაზებულ კანდიდატებს შორის
იქნებოდა გარკვეული ტენდენციურობა, ანუ თუ შეთავაზებულ კანდიდატებს შორის არ იქნებოდა ჩართული პოლიტიკურ ასპარეზზე, პოლიტიკურ სივრცეში მეტნაკლებად წონიანი პოლიტიკური ფიგურა. როდესაც ჩვენ ეს შეკითხვა დავხურეთ, ან როდესაც რესპონდენტებს შევთავაზეთ პოლიტიკოსთა ჩამონათვალი, ჩვენ შევთავაზეთ მეტნაკლებად სრული, მე ვფიქრობ სრულისია, იმიტომ რომ სხვა პასუხები მინიმალურად იყო ან პრაქტიკულად არ ყოფილა, მეტნაკლებად სრულისია ყველა იმ პოლიტიკოსის, რომელიც შეიძლება მოიაზრებოდეს დღევანდელ პოლიტიკურ სივრცეში ამა თუ იმ სტატუსის ადეკვატურ კანდიდატად, ასე რომ აქ არ ყოფილა შერჩევით ჩამონათვალი პოლიტიკოსების. კარგი. რამდენიმე ძალიან ისეთი ანუ დამაინტერგებელი, მაგრამ ну საინტერესო თქვა ნეიტრალური სიტყვა მომენტია თქვენს გამოკითხვაში. კერძოდ, ნაკლები არის ის თუ რა მიაჩნიათ მოქალაქეებს ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემებად და არის მართლა თუ წელი ჩამონათვალი დაწყებული უმუშევრობით და დამთავრებული ავარიული გზებით, ხო? ფართო სპექტრია საკითხების ძალიან. შემდეგ მოდის შეკითხვა, თუ ხელისუფლება, თუ ის დარჩება ხელისუფლებაში, რამდენად შეძლებს აი ამ მოგვარებელი პრობლემების მოგვარებას. ამის შემდეგ მოდის კითხვა, თუ კი ბიზნაევანიშვილი მოვა ხელისუფლებაში, ის რამდენად შეძლებს ამის მოგვარებას. და ბიზნაევანიშვილს აქვს, როგორც მახსოვს, 56%. ჯამური 56 უფრო ბიზნეს შეძლებს და ან ნამდვილად შეძლებს აი ესეთი. შემდეგ ასევე ნდობა მისადმი მეტია გამჟღავნებული ერთ-ერთ ჩარტში. ასევე მოქალაქეები მისადმი თუ შეიძლება ზუსტად თქვი შეკითხვა, იმიტომ რომ მე არ შეგვიპირისპირებია, შეკითხვა არ ყოფილა ვის უფრო ენდობის ააკაშვილს თუ ივანიშვილს. მართალია, ეს ინსტიტუტების ნობაზე ხო? ეს ინსტიტუტები. ეს ერთი კითხვა დავდავთ, ხო? ანუ მოლოდინი რომ ივანიშვილი გაუმკლავდება პრობლემებს, არის მეტი მეტ პროცენტში გამოკითხულთა მეტ პროცენტში ვიდრე თუ ხელისუფლება დარჩება, ეს ხელისუფლება თუ დარჩება ხელისუფლებაში. მაგრამ ამის მე როცა თქვენ აკითხებთ, რომ ვის მისცემთ ხმას საპარლამენტო არჩევნებში? მეტ პროცენტს იღებს ნაციონალური მოძრაობა. ბიძინა ივანიშვილის აი თუნდაც არარსებულ პარტიაზე. ეს როგორ ახსნათ? თუ კი მე მოლოდინი მაქვს და ჩვენ ბევრნი ვართ, რომ ბიზნესმა შეგვიგებს, გასაგებია, ისიღებს ნაკლებს. გასაგებია შეკითხვა, ამ შემთხვევაში თქვენ სწორად ძანეთ ბატონ დავით, ეს შეკითხვები მოსდევს პრობლემათა ჩამონათვალს. ანუ რესპონდენტები, რომლებიც ფიქრობენ, რომ დღესდღეობით რაღაცა პრობლემები საქართველოს ინდუსტრიაში არის მოუგვარებელი, არა? ამ პრობლემების მოუგვარებლობას ხადე ისინი პირველ რიგში ამ მოუგვარებლობაში ისინი პირველ რიგში პასუხისმგებლობას აკისრებენ ხელისუფლებას, ხელისუფლებას, რომელსაც ევალება ამ პრობლემების მოგვარება, რა. ამდენად რესპონდენტების სკეპტიციზმი უკავშირდება მოუგვარებელ პრობლემებს, რომელთა გადაჭრა ხელისუფლებამ აქამდე თავის მართლობის 8 წლიან პერიოდში ვერ მოახერხა. ეს სრულიად არეწინააღმდეგება მათ პოლიტიკურ არჩევანს, თქვათ მართველი პარტიის სასარგებლოდ, იმიტომ რომ სავსებ შესაძლებელია რაღაცა პრობლემა, წარმოვიდგინოთ რაღაცა ინფრასტრუქტურული პრობლემა, ხელისუფლების მოუგვარებელი დარჩა, მაგრამ ეს არ არის საკმარის პირობა იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება არჩევნებში არავირჩიო, ანუ მას მხარი არჩევნებში არ დაუჭირო. მე მგონი გასაგებად ახსენე არა. ესე იგი რაღაცა პრობლემას ხელისუფლება ვერ აგვარებს და ამის წინაშე მე ვარ, მაგრამ ეს არ მაძლევს მე იმის საკმარის საფუძველს, რომ მას არჩევნებში მხარი არ დაუჭერო. მე მგონი ლოგიკური. რომელი პოლიტიკური ძალა შეძლებს 5%-იანი ბარიერის გადალახვას მომავალ საპარლამენტო არჩევნებში, ეკითხებით თქვენ მოქალაქეებს და ჯამი პასუხებისა არის 100%. ანუ ამ შემთხვევაში მართლა მაინტერესებს, თქვენ სთავაზობდით მხოლოდ ერთი პარტია დაესახელებინა მოქალაქეს? არა, არა, ესეც არა, გასაკვირველია არ თავაზობდით, აქ თავაზობდით ერთზე მეტ პარტიას, უბრალოდ აქ 100%-ში მოვაქციეთ შედეგები, რაც სრულიად ლეგიტიმური და დასაშვები სტატისტიკური ოპერაცია. გასაკვირველია ისინი შედეგები, 100%-ია. დიახ, მაჩელოთ 11 პარტია დაესახელებინათ, ეს იქნებოდა მძიმე შეცდომა, მათთვის მხოლოდ ერთ პარტიის დასახელება რომ მოგვეთხოვა, ეს იქნებოდა აბსურდი. დაგაბნია ცოტა და არა, ეს არის უბრალოდ შეწონილი 100%. კეთილი.
ბიდნა ივანიშვილმა გადაწყვიტა პოლიტიკაში ჩართვა, საკუთარი პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება და 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღება. რამდენად ემხრობით ბიდნა ივანიშვილის ამ გადაწყვეტილებას? არის ასეთი კითხვა და 56%-ზე ოდნავ მეტი რამდენიმე მეათედი ემხრობა ამ გადაწყვეტილებას. შემდეგ არის კითხვა, ამის შემდეგ როგორ შეაფასებდით ბიდნა ივანიშვილის პირველ ნაბიჯებს პოლიტიკაში და აქ არის 1%-იანი ვარდნა, 56.2%. ან კლება არის, ხო? ჩართვიდან დიახ, სანამ მას პირველი ნაბიჯები გადადგა. როგორ ახსნათ ეს კლება? გაწმილდნენ მოქალაქეები? იცით რა, ამას ვერ დავარქმევთ. ამას ვერ დავარქმევთ გაწმილებას, ბატონ დავით, ეს მართალია. პრეზენტაციაზე სრულად გარკვევით და მკაფიოდ თქვი ამ 10%-იანი განსხვავების შესახებ, მაგრამ იქვი ახსენი, რომ ეს ამ 10%-იან განსხვავებაში მოხვედრილი რესპონდენტები ფრუსტრირებული და იმედგაცრუებული რესპონდენტები კი არ არიან. არამედ ისინი არიან რესპონდენტები, რომელიც მოხდნენ ივანიშვილის პირველი ნაბიჯების ნეიტრალურად შეფასებულთა შორის. არა უარყოფითად შეფასებულთა შორის, არამედ ნეიტრალურად შეფასებულთა შორის. მაშ ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის პირველი ეფექტი იყო უფრო წონიანი, ვიდრე მის პირველი ნაბიჯები პოლიტიკაში, მაგრამ პირველი ნაბიჯები არ ყოფილა იმდენად უწონო, რომ მისი ეფექტით გახარებულ ამორჩეულთა გარკვეულ ნაწილს გაწმილებოდა იმედები. ეს 10%-იანი გაუგრილდა, კი ბატონო, ეს 10%-იანი ნაშთი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მოექცა იმ პოზიციაში, რომელიც ნეიტრალურად განწყობილ თა პოზიციას აღნიშნა. მაგრამ ეს არ არის იმედგაცრუება, ამიტომ აქედან შეიძლება ერთი მკაფიო დასკვნის გაკეთება, რომ პრინციპში ეფექტი არგანელებულა, ეფექტი არგანელებულა. ეფექტი შენარჩუნდა, ეფექტი მნიშვნელოვნად არგანელებულა, მაშინ მოდი ასე ვთქვათ. და ეს ასევე ჩემთვის სრულიად ასახსნელია. საქმე ის არის, რომ თქვათ ადამიანი განაცხადს აკეთებს, რომ თქვათ ასეთი, ასე ვთქვათ, მითიური პირი განაცხადს აკეთებს, მოლოდინები გაცილებით უსწრებს რეალობას, რეალობის წინაშე დადგა საზოგადოება, შესაბამისად ეფექტმა ცოტა დაიკლო, მაგრამ ეფექტი არ გადასულა ნეგატიურ განზომილებაში, უარყოფით განზომილებაში. ეს სხვა შორის არის ამ კვლევის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი. იქ არის ერთი კითხვა, რომლის მოპასუხეები, რა თქმა უნდა, დაყოფილი ყავთ სახელმწიფო სექტორში, კერძო სექტორში, სამთავრობო დასაქმების ჭრილში, პოლიტიკურ რეიტინგებში და არასამთავრობო სექტორში დასაქმებულ. არასამთავრობო არ არის იქ. იქ არის ხო? არც ერთი არ არის არასამთავრობო. ის არის სახელმწიფო, კერძო და სახელმწიფო სექტორი, კერძო სექტორი თვითდასაქმებული. მართალია. და სხვა დაუსაქმებლები, სტუდენტებისა და პენსიონერებისა. მადლობთ, რომ დავაზუსტეთ. მაგრამ მან ვფიქრობ, პროცენტებზე უფრო არსებითი შეიძლება ყოფილიყო მითითება რაოდენობის ამ ხალხის, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვა თვითდასაქმებულების ან კერძო სექტორში დასაქმებულების რაოდენობა მნიშვნელოვნად აღემატებოდეს სახელმწიფო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობას. აქ ეს არის ძალიან პოლემიკური საკითხი ჩემი აზრით, მაგრამ უბრალოდ სიზუსტისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ გვწოდოდა და თქვენ უთოდიცით სახელმწიფო სექტორში დასაქმებული რამდენი ადამიანი გამოყენ, რამდენი ერთეულია ჩაბმული აქ და რამდენი ერთეულია თქვენ. მე რომ წოდნდა რომ ამ შეკითხვას დამისვამდით, მოვიყვანდი თითეული დასაქმების მიხედვით, თითეული ჭრილის ანუ ეს მონაცემები გა მოცულობას, რასაკვირველია, რასაკვირველია. პროცენტების გარდა შეგვიძლია დავწეროთ ერთეულებს. რასაკვირველია, შეგვიძლია დავწეროთ ერთეულებს. მე შემიძლია გითხრათ, რამდენი ადამიანია დასაქმებული სახელმწიფო სექტორში მოცემული კვლევის მიხედვით, მაგრამ საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ეს ჭრილი გაკეთდა სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ თითეული ამ ჯგუფის მოცულობა საკმარისად დიდია იმისთვის, რომ შიგნით ამათოვენ პოლიტიკური ძალის რეიტინგების გადანაწილებას და ამ გადანაწილების ანალიზს აზრი ქონდეს. სამართლიან ჩატარდება თუ არა არჩევნები 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებზე? ლაპარაკი ეკითხები თქვენ მოქალაქეებს და 59%, ოდნავ მეტი, რამდენიმე ნათეული პროცენტით მეტი, ამას პასუხობს დადებითად. მე არ ვამბობ. დიახ, ეს ძალიან საინტერესო მონაცემია. მე არ ვამბობ, რომ ამას თქვენი გამოკითხვა ამბობს, ამას არ ვამბობ, მაგრამ რაღაცა მიღებული აზრი, რომ ხელისუფლებისადმი არის ტოტალური კრიტიციზმი, ხო? ტოტალური თუ ყოველ შემთხვევაში დიდი ნაწილი თქოს კრიტიკულად არის განწყობილი. და ამ დროს 59%,
ეს ძალიან აქ ძალიან მარტივი ლოგიკაა ბატონო. კორელაცია არ არის? ძალიან მარტივი ლოგიკა როგორ არა, კორელაცია არის და სწორედ ამ კორელაციიდან გამომდინარე ახსნი ახლა. Ну, უნდა წარმოვიდგინო და ეს ასეც არის სტატისტიკურადაც თუ ამ პოზიტიურად განწყობილთ არჩევნების ამართლიანად ჩატარების მიმართ პოზიტიურად განწყობილთა სტრუქტურას ნახავთ, იქ აღმოვაჩენთ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა აბსოლუტურ უმრავლესობას, არა, რაც ლოგიკურია, რომ ნაციონალური მოძრაობის არსებული ხელისუფლების მხარდამჭერები არჩევნების სამართლიანობას, მომავალი არჩევნების სამართლიანობას ეჭვქვეშ არაყენებენ. თუმცა მხოლოდ ეს ჯგუფი არ არის აქ, ანუ წარმოვიდგინეთ, რომ ეს არის 36%-იანი ჯგუფი, მხოლოდ ეს ჯგუფი არ არის აქ, ამას აუცილებლად ემატება როგორც ჩანს და ეს ძალიან კარგად ჩანს სტატისტიკურად ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ძალის ამ მომრჩეველთა მნიშვნელოვანი ნაწილიც. სწორედ ამ გამოკითხვის ერთ-ერთი ძალიან ხელშესახების შედეგი ის არის, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სივრცეში, პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენამ პოლიტიკური პარტიების მიმართ იმედგაცრუებული ამომრჩეველი, ანუ ამომრჩეველი, რომელიც ოპოზიციურია თავისი არსით, მაგრამ რომელიც თავის ოპოზიციურ ხმას ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენამდე არც ერთ ოპოზიციურ პოლიტიკურ კონკრეტულ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას არ უკავშირდება, მას შემოbrunდა აქტიური პოლიტიკისკენ და თავისი ხმა მიაბა, თუ შეიძლება ასე თქვას, ახალ პოლიტიკურ ძალას. ამდენად ეს არის მათი ინსტიტუციური პოლიტიკისკენ შემოbrunება და ამ ადამიანთა ხმები აუცილებლად უნდა მივითვალოთ იმათ შორის, ვინც ელოდება, რომ არჩევნები სამართლიანად ჩაივლის და შესაძლოა, კი არა დიდი ალბათობით, მათი მედი აქვთ, რომ მათი რჩეული არჩევნებში მნიშვნელოვან სერიოზულ კონკურენციას გაუწევს მართულ პარტიას. ერთი კითხვაც, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები გაიმართოს, რომელ პოლიტიკურ ძალას დაუჭერდით ხარს პირველ რიგში? მარი მოხსენები რეგიონულ ჭრილში ასე წერია და რეგიონების მიხედვით არის ჩამოწერილი პროცენტები. ავიღოთ გურიის რეგიონი მაგალითად. ხო, ის ბიზნა ივანიშვილის პარტიას ხარს უჭერს 24.6%, 22.2% ხარს უჭერს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ძალიან პატარა პროცენტი აქვს ქრისტიანულ დემოკრატიულ მოძრაობას 1.2. ან ჯამში ეს არ არის 50%-იც კი. დარჩენი 50 სადაა? დარჩენი 50 სხვა პარტიებისგან შედგება, ან ვინც ამბობს არც ერთს, ან უჭირს პასუხისგაცემა. ეგ მან უბრალოდ იმდან ცირია მათი მოცულობა, რომ მაშინ ვინც პროცენტები არ ჩაიწერა. გასაგებია, მაგრამ ეგეთ შემთხვევაში იქნებოდა ფიქრო, ვარაუდობ, ხო? თუ კი მიჭირს პასუხისგაცემა იქნებოდა დიდი მაშინ. ბატონო, იქნებოდა დიდი პროცენტი მიჭირს პასუხისგაცემა. არა? ეხლა შემიკრიბეთ, თუ შეიძლება პროცენტები გურიის რამდენი? აა, გურიის პროცენტები არის 57.48%. 58%-ია. ამ 52% რჩება. ამ 58%-ში ვინ არის მოქცეული? სამი პარტია? დემოკრატები, ნაციონალური მოძრაობა და აი ეს პარტია, რომელსაც თქვენ უწოდებთ ბიძინა ივანიშვილის პარტიას. 52%-ის, ვთქვათ, ბატონო, და ეგ არის დამერწმუნებული ხარ გურიასთან მიმართებაში, ეგ არის ყველა რეგიონთან მიმართებაში პროცენტების ჯამი იძლევა 100%. არა, მაგას შეჭვია მეპარება. მე მაინტერესებს რამხელა არის, მაგას შეჭვი კი არ არის. მაინტერესებს რამხელა იმათი პროცენტი, ვინც უარს ამბობს პასუხისგაცემაზე, ან არ იცის. ანუ კონკრეტულ გურიასთან მიმართებაში ხა არ ვიცი, მიჭირს გადამოწმება. ხო, ამ გრაფაში არ არიან დასახელებული ისინი. არ იმათი პროცენტი მითითებული. არ დაეტია ბატონო დავით, იმიტომ რომ დიაგრამას თავის შესაძლებლობებია გრაფიკული და კარგი მესმის. ვერ ჩაეტია პროცენტი. თქო რატო გამიჩნდა ეს კითხვა, თქო თქვენ პრეზენტაციისას დღეს ბრძანეთ, რომ გასაკვირად ცოტა, უჩვეულო ცოტა იყო იმათი პროცენტი, ვინც არ იცის და ვინც ან თავს იკავებს პასუხისაგან, ვინც უარს ამბობს პასუხზე და ეს აღნიშნეთ ერთგვარ სიახლეთ ამგვარი გამოკითხვისა. ეს არის 12.18%, 13%-ია მიჭირს პასუხისაგან. ამ დროს რაღაცა დიდი პროცენტი ჩანს აქ. ბატონო დავით, ჯერ ერთი ეს 13% ყველა რეგიონთან მიმართებაში სულ არ არის აუცილებელი 13% იყოს, იმიტომ რომ გარკვეულ რეგიონთან მიმართებაში შეიძლება იყოს 20-იან, 25-იან, 30%, 11 რეგიონი ერთმანეთს საბოლოო ჯამში ასაშვალოებს ამ მიმართებით და რაღაც რეგიონში თუნდაც მიჭირს პასუხისგაცემა 30%-იანი, სხვა რეგიონში ნაკლები ამ პასუხის ნაკლები წილის ხარჯზე შეიძლება მნიშვნელოვნად შემცირდეს. ასე რომ გურიის რეგიონის თუნდაც დიდი პროცენტი მიჭირს პასუხისგაცემის ბათილდება, ნეიტრალდება სხვა რეგიონების
ამ პასუხის ნაკლები წილის მქონე რესპონდენტების ხარჯზე. თქვენ ისინი წარმოვიდგენ თითქოს ის 13 ყველა რეგიონში უნდა მეორდებოდეს, მეტნაკლები გადანაწილებით. ხო და ამიტომ გეუბნებით, ესე იგი, საფსებით შესაძლებელია მიჭირს პასუხის გაცემა, აი ეს პოზიცია, რომელიმე რეგიონში იყოს თუნდაც 30%. ეს იმ 13%-ს არანაირად არაზარალებს, არც აუქმებს, არც ეხება და საერთოდ არანაირ წინააღმდეგობაში არ არის. საუბრის დასაწყისში თქვენ ბრძანეთ, რომ კვლევ არ გაცილებთ მასშტაბური, ვიდრე მისი შედეგები იყო წარმოდგენილი პრეზენტაციაზე და მასშტაბური ნიშნავს არაერთ სხვა კითხვას, რომელიც არ პრეზენტირდა ამ შემთხვევაში მოქალაქეთა წინაშე. თუ კი თქვენ დავსვით სხვა კითხვებიც. საინტერესოა, იკვლიეთ თუ არა მოქალაქეთა, რა ვიცი, განსწავლულობა კი არა, რამდენად ინფორმირებული არიან, რამდენად იციან მათ ივანიშვილის პოლიტიკური შეხედულებები. ან რა პოლიტიკური შეხედულებები იციან ის მისი? ეს იკვლიეთ თუ არა? არა. ეს ივანიშვილის პოლიტიკური შეხედულებების ტესტირება ქართულ ამორჩევლებზე არ მომხდარა. ეს სხვა საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ ყოფილა კვლევის ნაწილი. ანუ რაღაც კონკრეტული პოლიტიკური საკითხებისადმი მას რა მიდგომა აქვს? ეს არ ვიგებ. არა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ საკითხების მიმართ საზოგადოებას ჭირდება უფრო მეტი ინფორმირება, იგივე ივანიშვილის მხრიდან, მის პოლიტიკური ძალის მხრიდან, კონკრეტულ მესიჯებზე, პოლიტიკურ მესიჯებზე ან იდეოლოგიურ მესიჯებზე ამ პოლიტიკურ ძალას აქტიურ კომუნიკაციას საზოგადოებასთან არ დაუწყია. ამიტომ პრინციპში გასატესტიც ბევრი არაფერი იყო, თუმცა მაგალითად აი თქვენ მოგეცათ ეს შედეგი, იყო ჩართული სლაიდში, ის თემა არის თუ არა ბიძინა ევანიშვილი რუსეთთან დაახლოებული პირი, ან რუსული ძალის აგენტი, განტარებელი, ან რუსეთის აგენტი, ძალიან აქტუალურია, ხო? ამ თემას მუდმივად ატრიალებენ ნაციონალური არქივი. აგენტი ეწერა პირდაპირ. კი, აგენტი ეწერა, დიახ. მარტო მასთან მიმართებაში არა, ყველა ბევრ პოლიტიკოსთან მიმართებაში გავზომეთ ეს მახასიათებელი და აი ამ ამასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო შედეგი მივიღეთ. ხო, ზოგადად ამ პოლიტიკურ შეხედულებას კვლევა სჭირდება უფრო მეტი ინფორმირება. რა გამოდის ეს პასუხები, რომელიც ლაპარაკობს ივანიშვილის სასარგებლოდ ხშირად, ეს არის არაინფორმირებული მოქალაქეების პასუხი. არა, ეს ძალიან მარტივი ბმა, ბატონო დავით. არაინფორმირებულობას თავის ხარისხი აქვს. ნუ დავყოფთ ასე, ან ინფორმირებული, ან არაინფორმირებული. არსებობს ინფორმირებულობის გრადაციები, არსებობს ძალიან კარგად ინფორმირებული, არსებობს მეტნაკლებად ინფორმირებული და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე ამომრჩეველი პოლიტიკური შეხედულებები, ბატონო დავით, ერთ თუ შეიძლება დავასრულებ, ამ ეტაპზე ამომრჩეველი ბიძინა ივანიშვილის ფიგურას, მის პოლიტიკურ ძალას, მის გამოჩენას პოლიტიკურ სივრცეში აფასებს იმ ველიდან გამომდინარე, იმ საზოგადოებრივი რეპრეზენტაციიდან გამომდინარე, რომელიც მოახდინა თავად ამ პოლიტიკურმა ძალამ. შეიძლება თუ არა ეს განწყობები იმის მიხედვით, როგორ კომუნიკაციურ სტრატეგიას ააგებს ბიძინა ივანიშვილი და მის პოლიტიკური ძალა საზოგადოებასთან, ამას მომავალი კვლევები გუჩვენებს. ახლა ცხადია, ჩვენ გავზომეთ ის მდგომარეობა, ის სტატუს კვო, რომელიც ახლა საზოგადოებაში. და თუ შეიძლება ეს თი ასე ფინანსურ ხატოვანი ტერმინი გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში, ეს რიცხვები და პროცენტები, რაც ლაპარაკობს აქ ივანიშვილზე, ეს არის მისდამი მისთვის გასემული ავანსი, ასე თქვათ? რა კი ამას ხერიანთ არ იცნობენ, მაგრამ მაინც მაღალ მოლოდინს უკავშირებენ. არა, იცნო, ესე იგი, რასაკვირველია ეს ეფექტი და საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგები, რომელიც ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება ამ გამოკითხვის და სხვა შორის სხვა გამოკითხვის, აი არა ის გამოკითხვის თანახმად, იქაც საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგებია. არის მნიშვნელოვანწილად გამპირობებული პირველი ეფექტით, პოლიტიკაში მოსვლის პირველი ეფექტით. ეს ცხადია, ამას მე მგონი ზედმეტი მტკიცება არ ჭირდება და რამდენად ეს არის პირველი ეფექტით გამოწეული, ამდენად საკუთარ თავში მაღალ რისკსაც შეიცავს ამ ეფექტის დაკარგვის, ისევე როგორც შეიცავს შესაძლებლობას იმისა, რომ ეს ეფექტი შენარჩუნდეს ან გაძლიერდეს. ასე რომ ეს მომავლის ამბავია, როგორ მოიქცევა ეს პოლიტიკური ძალა, რა
კომუნიკაციური სტრატეგიები ექნება მას საზოგადოებასთან და როგორ მოაწონებს და ბოლოს დაზუსტება კვლევას ფინანსურად შეეშველა თვითონ ბიზნესმენიშვილი. ესე იგი მოდით მე გეტყვით იმას რაც რეალურია, რაც ოფიციალურია. სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტმა კონტრაქტი გააფორმა საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტთან, ანუ საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტი გახლავთ ამ ორგანიზაციის, მე საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტის დამფუძნებელი არა ვარ, ეს უბრალოდ ჩემი არადამფუძნებლობა არ გახმაურებულა, მედით იყო განზრახვა, რომ მე ყოფილიყავი ამის დამფუძნებელი, მაგრამ დიახ, იყო ეს განზრახვა, მაგრამ ეს განზრახვა არ შედგა, არ ჩაგვიყენებია მედია საქმის კურსში, მე არანაირი ინსტიტუციური ბმა საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტთან არ მაქვს. მე ვარ სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის დირექტორი და ამ შემთხვევაში ვარ ორგანიზაცია, რომელიც მომსახურებას უწევს საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტს. ახლა საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტს აფინანსებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი, ეს ხარჯები რომ ბატონო ხუხაშვილმა ის დაადასტურა. დიახ, ხო, თუმცა ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს ჩემთვის, ბატონო დავით, თქვენ რომ ამოაგდოთ ეს შუალედური რგოლი, წარმოვიდგინოთ ასეთ სიტუაცია, რომ არ არსებობს საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტი და სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტს პირდაპირ დაფინანსება რომ მიიღო, ასე ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკური პარტიისგან, ეს იქნებოდა კლიენტის და ორგანიზაციის ურთიერთობის ჩვეულებრივი, გავრცელებული, თელ მსოფლიოს სხვა შორის გავრცელებული ფორმა, რომელშიც არანაირი ესეთი დასაეჭვებელი ინსტიტუციური თვალსაზრისით ვამბობ, დასაეჭვებელი მომენტი. ოღონდ როგორც ვთქვი, საარჩევნო პერიოდში სავალდებულოა დაასახელო ვინ დააფინანსა კვლევა, ახლა საარჩევნო პერიოდი არ არის, მაგრამ რაღაცა და კვლევარების ეთიკა, როგორც ვთქვი, გულისხმობს იმას, რომ დაფინანსებელი გაცხადდეს. კი ბატონო, მე გეუბნებით, რომ ჩვენი ინსტიტუტის დაფინანსებული მოცემული კვლევის ფარგლებში არის საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტი. იმას საიდანაც ფოქ ის ფული არა? დიდი ალბათობით არის ეს ფული, ალბათ ბიძინა ივანიშვილისგან, მაგრამ ამის თაობაზე დადასტურება უნდა მიიღოთ საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტისგან, ბატონო დავით. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ რომ პირდაპირ მიგვეღო ფინანსები ბიძინა ივანიშვილისგან, ეს იქნებოდა ურთიერთობის ჩვეულებრივი პრაქტიკა კვლევით ორგანიზაციასა და პოლიტიკურ პარტიას შორის. ამ პრაქტიკას ბევრი კვლევით ორგანიზაცია მიმართავს, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციაც, ჩვენ ალერტ პოლიტიკური პარტიისთვის გაგუკეთებია კვლევები წლების მანძილზე. ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა. მადლობა რომ მომზადეთ ჩვენთან და ვილაპარაკეთ თქვენს კვლევაზე. ჩვენი სტუმარი იყო იაკო კაჭკაჭიშვილი, სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის დამფუძნებელი.